სონეჩი ცნობილ ქართველ ფოტოხელოვანსა და ალპინისტს იხსენებენ. გურამ თიკანძეს 90-ი წლის იუბილეს სპეციალური გამოფენა მიუძღვნა, სადაც მისი ცნობილი ნამუშევრები და დოკუმენტური მასალაა წარმოდგენილი. ტრადიცია არც წელს დაირღვა. ლატელში მდებარე მუზეუმში მიმდინარე ექსპოზიციის პარალელურად მრავალწლიანი ისტორიის მქონე დღესასწაული გურამობაც მოეწყო. ეს არის ცნობილი ფოტო, მიხეილ მესხი, უტევს მიხეილ მესხი, ეს არის 1960 წელს. 1960 წლის იმ ცნობილი თამაშის კადრი ლოკომოტივის სტადიონიდან გურამ თიკანაძის ფოტო ობიექტივმა შემოინახა. მოსკოვის სპარტაკისა და თბილისის დინამოს თამაშზე როგორც ფოტოგრაფი ისე იმყოფებოდა. პროფესიით გეოლოგს არაერთი ჰობი ჰქონდა, რომელთა შორისაც ფოტოგრაფიას ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი უჭირავს. მართალი ამბობენ, რომ ფეხბურთი განსაკუთრებულად არ უყვარდა, განსაკუთრებულად იშვიათად იყო სტადიონში, მაგრამ აი, როდესაც მივიდა ამ თამაშზე, დაიჭირა ეს კადრი, საოცხოვო კადრი. იმ ექსპოზიციაზე, რომელიც ლატალში მისივე სახელობის მუზეუმში მოეწყო, მისი საყვარელი საქმიანობის მთამსვლელობის და ფოტოგრაფიის ამსახველი დოკუმენტური მასალა ერთადაა თავმოყრილი. საერთოდ მის არქივში არის დაახლოებით 15000-მდე. ოღონ გადაურჩეველი სხვადასხვა სახის პორტრეტები, ეთნოგრაფიული მნიშვნელობის, რეპორტაჟული ისეთი ფოტოები, მხატვრულს რო ეძახია. ბოლო ალბომი გამოიცა 1988 წელს და რასაკვირველია, ხარისხი არ არის ისეთი კარგი. გვინდა მოვამზადოთ საინტერესო ისეთი სქელკანიანი გამოცემა, სადაც თავმოყრილი იქნება მისი უკვე ცნობილი და ბევრი უცნობი ფოტოც. ყოველი 10 წლის ბოლოს დაბადების საიუბილეო თარიღზე ლატალში ტრაგიკულად დაღუპული სვენეთზე შეყვარებული ბიჭის სახელობის დღესასწაულს აღნიშნავენ. ზეიმ სახელიც მოუფიქრეს გურამობა. იკრიბებიან, იგონებენ, რიტუალებს ასრულებენ და ასე უკვდავყოფენ მის ხსოვნას. დღეს მის სახელზე ცეცხლი ცანთეს, უკვდავების სიმბოლოდ. დაიღუპა და მთელმა სვანეთმა მიატოვა თავისი საქმიანობა და ყველა უშკულში გაიქცა, რომ ესე ვთქვათ, პატივი მიეგოთ მისი ნეშტის გადმოსვენებისთვის და ზარით მოაცილეს, სვანურად დატირებაც იყო და ესე ვთქვათ, გურამის საკუთარი ოჯახის წევრი ვით უყვარდათ, ბეჩოში, მესტიაში, უშკულში, ყველგან, იმდენად ყველა იცნობდა. ეს შენობა ალბათ ერთადერთია, სადაც ორი დაწესებულება ერთად ფუნქციონირებს. ამავე შენობაშია განთავსებული მისივე სახელწოდების სპორტული სკოლაც. ახალგაზრდა თაობა ეცნობა მთაზე ალპინიზმზე და სვანეთზე უზომოდ შეყვარებული ახალგაზრდა კაცის თვალით დანახულ ცხოვრებას. გურამ თიკანაძე აქ ჩვენს გვერდით მეზობლად, ჩვენ თემის ფარჯიანების ერთ-ერთ თემის, რომელიც ახლა აი ამ სპორტ სკოლას გადმოჰყურებს ზემოდან, იქ სტუმრად იმყოფებოდა და გადმოხედა აი ამ ნანგრევებს, აი ამ ადგილას და ინატარა თურმე, რომ ნეტა აქ ცხოვრობდეო და ნეტა რა კარგი სილამაზე არიო. ეს სწორედ ის არის, ზუსტად აი ზემოდან რო გადმოხედავ, აი ეს ტერიტორია არის. საქართველოს მთიანეთის გაცნობა, გამოჩენილ ადამიანთა პორტრეტები, ფოტო ჩანახატები და მისი განცდილი ემოციების შემოქმედების მთავარ თემად აქცია. 1959 წელს დაიწყო მუშაობა ჟურნალ დროშის ფოტოკორესპონდენტად. ამავე წელს კივენის საერთაშორისო ფესტივალის პრიზი მიიღო, რომელიც არის პირველი საერთაშორისო ჯილდო ქართული ფოტოგრაფიის ისტორიაში. მონაწილეობდა საერთაშორისო ფოტოგამოფენებში. ბოლოს 1963 წლის აგვისტოში შხარას დასალაშქრად მიმავალი ნახეს. 6 დღის შემდეგ კი მეგობრებმა მისი დაღუპვის ცნობა მიიღეს. იმ საღამოს ათენი გურამი რომ კრუზავიგზე იჯდა, დავინახეთ რო შობით კუდა ასლა გვინდაო გუბის ხელმძღვანელი მე ვარ და ამეღამ თუ არავერიო კალაშიო, ბიჭები მოიხსნებიან და შერეს ლენტეხი წავნილ თბილისში და ასლა არ შედგებაო. ეხვეწეთ მე დაზვერი კაცო, სხვა მანქანას ვიშოვით, ეხლა გრუზავიკი დამონდა იარო. არა, ეს ვეჭილი ახლა ბიჭებს ვერ ვუღალატებო, ხელმძღვანელი მე ვარ და დავადგინეო, რომ ვიკითხე, მაგრამ ამის მეტი მანქანა არაფერი არ წავაკითხე. გურამ თიკანაძეს დღეს 90 წელი შეუსრულდებოდა. გამოფენაც ამ საიუბილეო თარიღს მიეძღვნა. გურამ თიკანაძის მუზეუმი ლატალში 1980 წელს ბორის კახიანის თაოსნობით ადგილობრივებმა საკუთარი სახსრებით ააშენეს.